ტაშს რომ უკრავთ პრეზიდენტ ზელენსკის, მან ჩამოგვიყვანა სააკაშვილი აქ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა აერეა. ეს არის თქვენი ზელენსკი. შალვა პაპუაშვილი ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტს თავს ესხმის. მესამე პრეზიდენტზე საუბრისას ქართულ სახელმწიფოზე თავდასხმაში პაპუაშვილმა ევროკავშირის ელჩი ბრიუსელი და მოლდოვის პრეზიდენტიც დაადანაშაულა. სანახავია სააკაშვილის საავადმყოფოში ყოფნა რა თანხა დაჯდა. მერე ბრიუსელის იმ ბიუროკრატებს უნდა მივაკითხოთ, რომლებმაც ეს ხარჯები ქართველ ხალხს უნდა აუნაზღაურონ, თქვა პაპუაშვილმა. დაღუპულია 4, დაშავებულია 20-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის ბავშვები და ორსული ქალი. კიევში ოკუპანტების თავდასხმის ადგილზე საგანგებო სამსახურები ამ დრომდე მუშაობენ. ზელენსკის თქმით, რუსული თავდასხმის შედეგად კიევში აზერბაიჯანის საელჩოც დაზიანდა, განადგურებულია ათობით მაღალსართულიანი შენობი. ამერიკის სანაპიროს დაცვამ მათ წყლებთან ახლოს რუსული სამხედრო გემის გამოჩენის საპასუხოდ ადგილზე საპატრულო ხომალდი გაგზავნა. სანაპირო დაცვამ შტატების ტერიტორიულ წყლებთან გემი 29 ოქტომბერს აღმოაჩინა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ოფიციალურად დაიწყო სამხედრო ოპერაცია ნარკოტიკებისგან შეერთებული შტატებისა და დასავლეთ ნახევარსფეროს დასაცავად თავდაცვის მინისტრის ცნობით ტრამპმა მოქმედების ბრძანება გასცა. ამ ოპერაციის სამიზნე ვენესუელაა, რომელსაც ამერიკა ნარკოტიკების გავრცელებაში ადანაშაულებს.